6 წლის წინ ყველაფერი დაიწყო აი ასე. სპონტანურად ეს გახდა სასწრაფო, გახდა ჩემი მეორე ოჯახი. და მე ყოველთვის მიხარია სამსახურში მოსვლა და საზოგადოების სამსახურში ყოფნა. გამარჯობათ მეგობრებო, ჩვენი სამუშაო დღე იწყება. ძალიან ენერგიული განწყობა დილი და მე მუშაობ გადასარევად საზოგადოებისთვის. რომელი ბრიგადა? ბრძოლისთვის მზად ვარ. მოგეხსენებათ, რომ ერთადერთი ქალი ვარ, ვინც სასწრაფოს საჭესთან დაჯდომა გაბედა საქართველოს ისტორიაში და ამბობენ, რომ მთელი ამიერკავკასიის ისტორიაში. მე ამაყება ეს, რომ შევძალე. არა, მისამართზე მივდივართ, ექიმო. მარჯანის შულზე უბონუათ, რომ კონების კარგის ეპიზოდი. აბა, დავიდა ბრიგადა. ათი 23 ბრიგადა, დაღლილები, ნამუშევრები. მაგრამ ოპტიმიზმით განსხვავდები. დასრულდა ჩემი სამუშაო დღე და იწყება ახალი დღე ჩემ ვაჟკაცთან ერთად. ეს არ არის ჩემი ჰობი, ეს არის ჩემი ცხოვრების სტილი და როცა მასზე ვჯდები, მოვიწყდება ყველა პრობლემა. მე ხშირად ვადარებ ქალისა და მამაკაცის ურთიერთობას. ჩვენ საუბრობთ კიდევაც. სიყვარულსაც ხშირად მიხსნის. როდესაც სავარიო სიტუაციებში გამოვძვრები, ნაწილობრივ მისი დამსახურებაცაა და ეს ნიშნავს იმას, რომ მე მას ვუყვარ ვარ. გავისაუბროთ ბაიკთან. მომესალმება ყოველთვის. აბა, როგორ გძნობს თავს? მოკარგად ხარ? დამეწუნეთ, ხალი ძალიან სექსუალურია ბაიკზე.